ეს არის მრავალპროფილური კლინიკა, გაშლილი 150 საწოლზე. კლინიკას სტრატეგიული ადგილმდებარეობა აქვს, განლაგებულია სოფელ რუხში, სამეგრელოში. აღჭურვილია თანამედროვე აპარატურით. ყოველდღიურად მომსახურებას უწევს როგორც ადგილობრივ, ისე ოკუპირებული ტერიტორიებიდან გადმოსულ მოქალაქეებს ამბულატორიულად და სტაციონარულად. რაც მთავარია, კლინიკაში დასაქმებულია მაღალკვალიფიციური სპეციალისტები. სულ ახლახანს კლინიკას ახალი მიმართულება დაემატა. კლინიკაში ამოქმედა არითმოლოგიური სერვისის სრული სპექტრი. ხორციელდება სხვადასხვა ტიპის არითმიების დიაგნოსტიკა, მართვა და კათეტერული აბლაცია. კლინიკა ზრუნავს განვითარებაზე და ძალიან მალე კიდევ ახალი სამედიცინო მიმართულებები დაემატება. ეს არის მიმართულება, რომელიც უფრო გააძლიერებს კარდიოლოგიურ სამსახურს და ჩვენი პაციენტები, რომლებიც მოკლებულები იყვნენ ამ სერვისს, ამ მომსახურებას და რის გამოც უფრო ხშირად მიემართებოდნენ დედაქალაქისკენ, რეგიონის თითკან გასვლა, ეს ექნებათ ადგილზე მას მომსახურება რუხის რესპუბლიკურ სამამტყოფოში და ეს არის ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი. ქუთაისის სიარული, თბილისის სიარული, სხვადასხვა რეგიონებში ძნელია ჩვენთვის, ძალიან დიდი კმაყოფილება.